ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმარია სერგო რატიანი, ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი. ბატონ სერგო, გამარჯობა, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მე მინდა აი აქ მაქვს მონაცემები ამომრჩეველთა რაოდენობა 2013, 14, 16 და 2012 წელი. ბოლო არჩევნებთან შედარებით თქვენი ამომრჩეველი გაიზარდა. მოკლედ ტენდენცია აქვს ზრდის, მას მომატებული აქვს 317 იყო ბოლოს და ეხლა არის 476000. თქვენ გასაგებია რომ ცოტა დროა გასული, მაგრამ მინიმალურად მაინც ანალიზი თუ ჩაატარეთ პარტიაში, რის ხარჯზე და ვის ხარჯზე მოხდა თქვენი ამომრჩევლის ზრდა რაოდენობრივად? პირველ რიგში მოგესალმებით. გილოცავ თბილი თბილისობას. თუ ახლა თუ ვიტყვით იმას, თუ რის ხარჯზე მოხდა ეს და ეს არის ძირითადად ორი საფუძველი აქვს. პირველ რიგში ადამიანებმა, თქვა იმ ხალხმა, ვინც უყურად და შეადარა ქართული ოცნების ხელისუფლება, ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებას, დაინახა უბრალოდ ის, რომ ქართულმა ოცნებამ არაფერი არ მოიტანა. მე ხვდებოდი ამომრჩევლებს და სხვა შორის ჩვენ ჩავატარეთ სულად განსხვავებული კამპანია. ეს განსხვავებული კამპანია მდგომარეობდა იმაში, რომ ტრადიციულად პარტიები ხვდებიან ხოლმე თავის ამომრჩევლებს, მიდიან და იქ ხვდება თავისი ამომრჩეველი. ჩვენ გავაკეთეთ სრულიად სხვანაირი კამპანია. ჩვენ მაჟორიტარებმა, თქვა, დავიარეთ კარდა-კარდა, ეს იყო თითქმის ყველა ოლქში, ჩვენ შევედით სახლებში და ეს ნიშნავდა იმას, რომ ჩვენ შევხვდით როგორც ჩვენ ამომრჩევლს, ისევე ესე ვიტყოდი კეთილ განწყობილებს ჩვენს მიმართ და ასევე სხვის ამომრჩევლსაც. სხვის ამომრჩევლს, არა, მე რა უნდა გითხრათ, რომ არა, იყო ასე ვთქვათ სხვისი ამომრჩეველი და უნდა გითხრათ ასე ვთქვათ, რომ მე ჩემ ოპონენტზე მეტი ამომრჩეველი მყავს ნანახი მისი ვიდრე მას თავისი, ასე ვთქვათ, ეს ერთ მნიშვნელოვანი ასე. გარდა ამისა იყო კეთილგანწყობილი ადამიანების ძალიან დიდი რაოდენობა, რომლებმაც მე ვფიქრობ, რომ შეიცვალეს აზრი. გასაკვირველია, ანუ მოპირისპირე, ანუ დაპირისპირებული იდეოლოგიის ან ცნობიერების ადამიანი არ აგვირჩევდა და არც შეიძლებოდა რომ აერჩია ჩვენი თავი, მაგრამ კეთილგანწყობილი ადამიანები, რომელიც იყვნენ ნეიტრალურები და დაინახეს ამ წლების განმავლობაში თუ როგორ იქცეოდა ქართული ოცნება, როდესაც ჩამოყალიბდა ეს სტერეოტიპი ქართული ოცნების, როგორც უნარო ხელისუფლებისა, ეს უნარობა რაღაცასთან მიმართებაში არის, უნარობა ისე არ დაბადებულა, არის უნარობა რაღაცასთან შედარებით. პოლიტიკური კამპანია იყო ამაზე აღებული რაღაცასთან დამკვიდრება. რაღაცასთან შედარებით, ეს იყო შედარებით წინა ხელისუფლება, რაც აკეთებდა ეკონომიკის და სხვა რაღაცა მიმართულებით და ასე იგი უნარობა აი ამ დებატებში და თქვათ ჩვეულებრივ ასე ვთქვათ. ხო, წინა ხელისუფლების ძალა ჩვენ ეკონომიკაზეც და კიდე ის ასე ვთქვათ, უარყოფითი ძალაც. რასაკვირველია, ყველაფერს აქვს და უარყოფითი ძალაც ვიცი. რასაკვირველია, ჩვენ ყველაფერს აქვს თავისი ასე ვთქვათ დადებითი და უარყოფითი თავისი პოზიტიური და ნეგატიური მხარე. ამ მიმართულებით ბუნებრივია მე ხვდებოდი ადამიანს, რომელიც თქოს, რომ მე არც მაშინ არ ყოფილვარ ნაციონალური მოძრაობის მომხრე, მაგრამ ეხლა დავინახე, რომ შედარებით თქვენთან ეს ამომრჩეველმა იმატა ოცნებისადმი გაღიზიანების ხარჯზე, რომ გავაგებინოთ მაყურებელს და როგორ ახსენით ეს. ერთი არის, მეორე რომ იყო ამომრჩეველი, რომელიც გარკვეულწილად დისტანცირებული იყო ჩვენგან. თქვენ გახსოვთ, რომ 2012 წელსაც ჩვენ ავიღოთ დაახლოებით 44%, იყო ამომრჩეველი, რომელიც გარკვეული დროის განმავლობაში იყო დისტანცირებული, იყო ფრუსტრირებული, გარკვეულწილად შეიძლება იმედგაცრუებულიც. ეს ამომრჩეველიც ჩვენ შემოვაბრუნეთ უკან. კარგი, თქვენს გუნდს ჰქონდა იმედი გამარჯვების, მაშინ რატო ვერ გაიმარჯვეთ? მაგალითად თქვენი პარტიის ლიდერებში არის ასეთი შეფასება, რომ გამარჯვებამდე დაგაკლდათ ისიც, რომ მაგალითად თქვენი ლიდერი, დისტანციური ლიდერი, მოდი ასე უწოდოთ, სააკაშვილი აშინებდა ხალხს თავისი ჩამოსვლით, აი ჩამოვალ, ხვალ ჩამოვალ, ზეგ ჩამოვალ, გვირაბს გავთხრი, გადმოუფრინდები, გადმოვცურავ და ასე შემდეგ. ამ ფაქტორს თქვენთვის მიხელ სააკაშვილის ფაქტორი
არის ის რამაც დაგაკარგინათ ხმები გამარჯვებამდე თუ ის რამაც მოგამატებინათ ხმები წინ არჩევნებთან შედარებით. ხო. აა მიხეილ სააკაშვილი არის ჩვენ ვიბრძოდით სამ ფრონტზე, მოდით ესე ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობა წარმოუდგენელია ამ წლების განმავლობაში 2012-2016 წლების განმავლობაში ჩვენ გადავიცადეთ პოლიტიკურ ძალად, რომელიც გარკვეულწილად ვიბრძოდით სამ ფრონტზე. ერთი იყო ის საზოგადოება და ის პარტია, რომელიც იბრძოდა აქ და იბრძოდა გარკვეულწილად, მე ვფიქრობ, რომ წარმატებული წლები იყო ეს ამ დროის განმავლობაში ჩამოყალიბდა სულ სხვა გვარი პარტია, სხვათა შორის. მეორე იყო უკრაინის ფრონტი, თუ შეიძლება ითქვას, და მიხეილ სააკაშვილმა დაამტკიცა, რომ ნაციონალური მოძრაობა და მიხეილ სააკაშვილი არ არის წარსული, ის არის ქმედითი პოლიტიკოსი და ის შეიძლება იყოს წარმატებული და რეფორმები, რომელიც გატარდა 2012 წლამდე, 2013 წლამდე, ეს ხო წარმატებული რეფორმები. ამიტომ მიხეილ სააკაშვილის ასე ვთქვათ როლი, პოზიტიური როლი, რომ ის არ არის წარსული და როგორც ასე ვთქვათ პოლიტიკოსი და როგორც იდეა არის ასევე კმედიტი უკრაინამ ეს აჩვენა და იყო მესამე ფრონტი სხვათა შორის, სადაც იყო დევნა, დაპატიმრება და ციხე. ამ ფრონტზე სხვათა შორის იმ ადამიანებმა, რომლებიც დაპატიმრებდნენ, კერძოდ მაგალითად იგივე გიგი უგულავამ, იგივე ვანომერაბიშვილმა, ვანომერაბიშვილის საქმე არის დღევანდელი ხელისუფლებისთვის და მას ჯერ ვერ აქვს გაცნობიერებული რამდენად ძიმე საქმე არის. მე-18 მუხლით ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ზუსტად მე გავაგზელებ, არ გაუბრუნოს ეს. არა, მაინც დავაზუსტებ. არის სააკაშვილმა მოუმატა თქვენს პარტიას ხმები 150,000-ით დაახლოებით, თუ სააკაშვილმა დაუკარგა თქვენს პარტიას შანსი გაემარჯვებინა პარტიას და ასეთი შანსი არსებობდა თუ არა? ესეთი რამე არ არსებობს. პარტია, მე კი ახლა ვამბობ, რომ პოლიტიკური მოძრაობა არის ერთი მთლიანი და აქ ვინსაც უნდა მიხეილ სააკაშვილი არის უმნიშვნელოვანესი ფიგურა პოლიტიკურ ცხოვრებაში და ცნობილ მოძრაობის, ამიტომ რამდენი პროცენტით არის მომატებული, ეს არის სრულიად უაზრო და აბსურდული თავისთავად. კარგი, მაშინ თქვენ შეიძლება მარცხად თვლით, რომ 27% გაქვთ ხოლმე, მაგრამ ბევრი წარმატება თვლის, რომ თქვენმა ამომრჩეველმა რიცხობრივად გაიზარდა თქვენი ამომრჩეველი და ამაში თქვენ სააკაშვილის რა წვლილს ხედავთ ამ წარმატებაში და რა წვლილს ხედავთ თქვენი ადგილობრივი დისტანციური ლიდერის როლი როგორი იყო და ადგილობრივი ლიდერების? აი დისტანციაზე საერთოდ ის ტიპი, მე მითხარით მიხეილ სააკაშვილის წვლილი, რა წვლილი იყო აი საერთოდ აი ამ წლებში. ეს იყო ადამიანი, რომელიც ჩვენ აქ ვიბრძოდით და მან აჩვენა, რომ ის არის წარმატებული პოლიტიკოსი. იმისი წარმატება, გასაკვირველია, მიხეილ სააკაშვილის წარმატება, ვთქვათ 50 მილიონიან ქვეყანაში იყო ასევე ჩვენი წარმატება. ეს არის უდაო. ერთმნიშვნელოვნად ეს არის ესე. კარგი, იცით რატომ? ზოგიერთ რაც შეეხება ერთი წუთი, რაც შეეხება დისტანციურ ლიდერს და ჩვენი პარტიის, ასე ვთქვათ, მართვას, ის მე 2000 ხო, 2012 წლიდან ეს არის, მე მანამდე უბრალოდ პოლიტიკაში არავარ და ნუ ბევრი სმენია, მაგრამ შეგიძლიათ მაინც ახალი ხართ ამ გუნდში. ანუ 2012 წლიდან აქ არის კოლექტიური გადაწყვეტილების წესი, რომელშიც მონაწილეობს ძალიან ბევრი ადამიანი. ეს არის სამდივნო, ეს არის პოლიცაბჭო, ეს ხო ფრაქცია. ეს არის დაასალური ტიპის პოლიტიკური ძალა, სადაც ყველას აქვს უფლება გამოთქვას თავისი აზრი, ვიღაცა არის გასაკვირველია უფრო ავტორიტეტული, რომელსაც აქვს მეტი გავლენა, ვიღაცას აქვს ნაკლები გავლენა, მაგრამ გადაწყვეტილები მიიღება ერთად. ეს არის, ეს არ არის როგორც მეტი გავლენა დღეს პარტიას. ხო, ნუ ესე ძალიან ფაქტია, რომ სააკაშვილს ნაკლები გავლენა აქვს, ეს გამოჩნდა ბოლო მოვლენების დროს. თუ ეს ასე არ არის, ეს საერთოდ არასწორი ხედვა არის საერთოდ. ეს არასწორი ხედვა არის, რადგან არსებობს თემები, სადაც ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებებს. ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებებს რაღაცა თემებთან მიმართებაში. არ არის ესე, რომ კონკრეტულად ადამიანები არიან რაღაცასთან მიმართებაში, არის გასაკვირველია, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ინტერესთა ჯგუფები, რომლებიც და პარტია არ არის რაღაც პოლიტიკური კლუბი, სადაც რაღაცა ყავასაც და ანუ არის საკმაოდ ბევრი ინტერესი. ხო, ყავასაც სხვა თხოვნა. ინტერესთა ჯგუფები და გადაწყვეტილებები მიიღება გარკვეულ თემებთან მიმართებაში. ის
რომ თქვათ რაღაცა თემასთან მიმართებაში გაიმარჯოს რაღაცა აზრმა, სხვა თემასთან მიმართებაში იქნება სრულიად სხვა კონფიგურაცია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგალითად სიტყვაზე ეხლა ამ დღეებში საუბრობენ ის, რომ მაგალითად მიხეილ სააკაშვილს ჰქონდა გარკვეული აზრი და პარტია მიიღო სხვა გადაწყვეტილება. ეს პირველ რიგში უნდა, რა ვიცი, მე ყოველ შემთხვევაში 4 წლის განმავლობაში ვხედავდი მიხეილ სააკაშვილს აქვს სამუშაო იდეები, მას შეუძლია დღის განმავლობაში თქვას ძალიან ბევრი იდეა, ის ბევრ ადამიანთან აქვს მას კომუნიკაცია და ეს ნიშნავს უბრალოდ, რომ მას აქვს, ის სინჯავს თავის იდეებს და არგუმენტები არის როგორც წესი, როდესაც არგუმენტები არის, არგუმენტები აჩირებს. მაგალითად, იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც იმან გამოთქვა აზრი, ის მე ქონდა ინტერაქცია და თქვა, რომ მე რაღაცა მიმართულებით არა ვარ დარწმუნებული, რომ ეს ესე იყოს, მაგრამ ჩემი აზრია, მაგრამ ამ მიმართულებით მე ვფიქრობ, რომ უფრო ნაკლები თქვა რაღაც. ამიტომ ერთმნიშვნელოვანი ხომ, ეს არის თანამედროვე ტიპის დასავლური ძალა, სადაც გადაწყვეტილებები მიიღება ასე. და არავის ავტორიტეტი არ ირალახება იმითი, რომ ის გამოთქვავს აზრს და ვიღაც პარტია ან უმრავლესობა იტყვის სხვაგვარად. ანუ ის ავტორიტეტ შელახულად ან ნაწყენად ან გაბრაზებულად არ არის პარტიაში. სრულიად აბსურდი არის, იმიტომ რომ მე შეიძლება გამოთქვა. საერთოდ ვთქვათ ერთ დღეს, რომ არ გინდათ ეს მიხეილ სააკაშვილი, მას რა ბერკეტი აქვს, თვითაც გავლენას ინარჩუნებს ამ გუნდში და ამ პარტიაში. ანუ აბსურდული ესენია, რა ქვია, კონფიგურაციებია. ის, რომ მე ვამბობ რაღაცა აზრს, ეს აზრი ჩემთვის შეიძლება იყოს იმდენად მნიშვნელოვანი, რომ მე მერჩივნოს კი არა, უბრალოდ მე ვიყო უმცირესობაში და ეს მინარჩუნებდეს, ასე ვთქვათ, ჩემს ავტორიტეტს ინარჩუნებდეს. ეს არაფერი ამაში რაღაცა ტრაგიკული არ არის. არა, ანუ პოლიტიკოსი, რომელსაც ეშინია იყოს უმცირესობაში, ის უმრავლესობაში ვერასოდეს ვერ იქნება. ანუ პოლიტიკოსი, რომელსაც უჩემია, რომ დღეს სააკაშვილი თავისი იდეით არ წასულიყავით მეორე ტურში, დარჩა უმცირესობაში ამ პარტიაში. და მას ეს არ შეურაცხყოფს როგორც ყველაბო. ჩვენ სხვათაშორის გვინდოდა რომ იქ სააკაშვილი ყოფილიყო ამ გადაცემის სტუმარი და ამ შემთხვევაში არო ის ვითარება, რომელიც ჩამოყალიბდა არჩევნების დროს და ეს იყო მართლაც ტოტალური ძალადობის და არასამართლობის გარემო, სადაც იყო პირდაპირ დარბევები და თქვენ ხედავთ მეორე ტურს, სადაც სპეცნაზი ჩაერთო საქმეში და პირდაპირ უბანი და ანუ სადაც 40 სადაც ჩვენს ასე ვთქვათ მაჟორიტარს აქვს 48% და იქ გაყალბებების და ზეწოლების და იმის ფონზე რაც მოხდა უბრალოდ მიუხედავად ამისა აქვს 8% და ბუნებრივი შიში აქვს ხელისუფლებას რომ წააგებს, არა, იქ გადავიდა პირდაპირ ზეწოლაზე. ამ ვითარებაში ლეგიტიმური იყო, სხვათაშორის ლეგიტიმური იყო ასე ვთქვათ სულისკვეთება იმისა რომ შეიძლებოდა რომ არ წავსულიყავით მეორე ტურში და შეიძლებოდა რომ არ წავსულიყავით შევსულიყავით პარლამენტში. ამ მე სხვანაირი გადაწყვეტილება მქონდა მიღებული, მე თავიდანვე სხვა აზრზე ვიყავი, მაგრამ მე მესმის რა საფუძველი შეიძლება ქონოდა ამას. და კიდე ერთი მე ვიტყვი, როდესაც ჩვენ ვამბობთ რომ ჩვენ შევდივართ ამ პარლამენტში და როდესაც ვამბობთ რომ ჩვენ მივდივართ მეორე ტურზე, პირადად ჩემთვის არის და სხვათშორის ამ 4 წლის განმავლობაში პოლიტიკაში მე მქონია მომენტი, როდესაც მოქმედებ არა იმის და მიხედვით რა მომწონს და რა არ მომწონს, არამედ მოქმედებ იმის მიხედვით თუ რისი გაკეთება არ შეიძლება. მე მგონია, რომ ეხლა ჩვენ შევდივართ ამ პარლამენტში, სადაც მართლაც რის როგორი კონფიგურაციას დაჟი არის, მართლაც ძალადობრივი გარემოს და იგივე არათავისუფალი გარემოს პირობებს ჩატარებული არჩევნები, ჩვენ შევდივართ არა იმიტომ რომ მოგწონს რაღაცა, ან თქვით რომ სამართლიანი, ან კიდე ჩვენ არა, მე მიგდა არა გვაქვს, მგონია რომ არა გვაქვს უფლება რომ არ შევიდეთ. ან იგივე როდესაც მივდივართ, როდესაც ხალხები თანხმები, როგორც მეორე, ისევე როგორც მეორე ტურში, ჩვენ ყველას გვესმის რა ბრძოლაში მივდივართ და რა შეიძლება მოხდეს. ჩვენ ყველას გვესმის, რომ შესაძლებელია მოხდეს თითოეულ უბანზე, მოხდეს იქ, რაც მოხდა კორცხელში და სხვაგან, ხო? მაგრამ მიუ
მიუხედავად ამის, ჩვენ ძალიან კარგად ვაცნობიერებთ, რაზე მივდივართ. მაგრამ ჩვენ არ აგვაქვს უფლება დღეს ნაციონალურ მოძრაობას იმ პირობებში, როდესაც ქვეყანა დგას ერთპარტიული დიქტატის წინაშე და შესაძლებელია ერთ კაცს, არა პარტიას, არა პოლიტიკურ გუნდს, არამედ ერთ კაცს ჰქონდეს საკონსტიტუციო უმრავლესობა, ჩვენ არ აგვაქვს უფლება ამ შემთხვევაში არჩევანი არ გავუტოლოთ. გასაგებია თქვენი მოტაცია. მიხეილ სააკაშვილს რომ ეთქვა. ან მე ვიქნები თქვენი თანაგუნდელი ან ლიდერი და მივდივართ, არ მივდივართ ამ არჩევნებში, ან თუ თქვენ წახვალთ, მე უარს ვამბობ თქვენთან. თქვენ არ იცნობთ მიხეილ სააკაშვილს. უბრალოდ ეს კითხვა არის, არ ეკუთვნის მიხეილ სააკაშვილი, არ, ანუ ესეთი პირობებით ჩვენთან ყოველ შემთხვევაში არ ურთიერთოს. ეს არ არის ბიძინა ივანიშვილი. მიხეილ სააკაშვილი არის თანამედროვე ადამიანი და ჩვენ ურთიერთობა გვაქვს როგორც თანამედროვე ადამიანებს. მას ასეთი ტიპის ულტიმატუმებით არ ყოფილა საუბარი, რომ ყოფილიყო თერას იზამით. ასეთი ტიპის ულტიმატუმებით საუბარი არ არსებობს, რომ მაშინ იქნებოდა ვიქნებოდი ქართულ ოცნებაში. მე არა ვარ ქართულ ოცნებაში, ვარ ნაციონალურ ოცნებაში. სულ ვეკითხები მაგალითად ჩემ სტუმრებს ქართული ოცნებიდან, რა იყო ოცნების წარმატების ფორმულა, ვისში იყო ხომარა ივანიშვილში და აი ბატონმა ვოლსკიმ ასეთი რამ მითხრა, რომ ოცნების წარმატების ფორმულა იყო გიორგი კვირიკაშვილშიო. თქვენი ფორმულა, თქვენი პროცენტის და პროცენტი ვისი დამსახურებაა ეს? მიხეილ სააკაშვილის, დავით ბაქრაძის, თუ ყველასი ერთად, თუ როგორ? მოდი ესე ვთქვათ, როდესაც ვლაპარაკობ დღეს ქართულ ოცნებაზე, ბიზნა ივანიშვილმა ამაზე საუბარი ჯერ არ ყოფილა, მაგრამ ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ, რომ ბიზინა ივანიშვილმა დააცარიელა და სურს, რომ დააცარიელოს პოლიტიკური სივრცე, არა უბრალოდ ოპოზიციის, არამედ საკუთარ პარტიაში ან საკუთარ პოლიტიკურ გუნდშიც მან რეალურად პოლიტიკური სივრცე და პოლიტიკური ფიგურები მოსპო. მან, ანუ 2012 წელს, როდესაც გამოიმარჯვა ქართულმა ოცნებამ, ბიძინა ივანი, ჩვენ დაპირისპირებული გუნდი ვიყავით, მაგრამ უნდა ვაღიაროთ, რომ პირველი ბიძინა ივანიშვილი იყო მაკონსოლიდირებელი პირი და ბიძინა ივანიშვილი იყო პირი, რომ ანუ ფიგურა, რომელიც ლიდერები და მთელი სპექტრი გაერთიანა და გარდა ამისა იყო, ასე ვთქვათ, მართლა იმედი იმისა, რომ რაღაცა ეკონომიკურად და ასე შემდეგ შეიცვლებოდა ამ ქვეყანაში. დღეს პირველ რიგში რაც გააკეთა ბიზნა ივანიშვილმა არჩევნების წინ, ეს იყო პოლიტიკური სპექტრისგან გასუფთავება საკუთარი, ასე ვთქვათ, არეალის. მან ვერაიტანა ვერც ერთი წონიანი პოლიტიკური ფიგურა, იმის და მიუხედავად ისინი, ასე ვთქვათ, ეკვემდებარებოდნენ, უჯერებდნენ მას თუ არა. ეს მისთვის გახდა აუტანელი და მან გაასუფთავა. ჩვენი პოლიტიკური ძალაში ვის რომელ ლიდერს ეკუთვნის, ასე ვთქვათ, ტაში იმისთვის, რასაც თქვენ მიიჩნევთ ამარჩევნებზე თქვენი გუნდის წარმატებად. თუ ყველას ერთად, ეს არის ყველას ერთად დამსახურება, მე კიდევ ამბობ. აქ, როდესაც ეს არის პოლიტიკა, არის გუნდური თამაში, ანუ თავისთავად მოცემულობით. გუნდური თამაშია, როდესაც თამაშობს გუნდი. ჩვენ თამაშობდით, ეხლა ვერავერ იტყვის, რომ რომელიღაცა ერთი პირის რაღაცა ეს იყო, ხო? ეს იყო გუნდი, რომელმაც ითამაშა თამაში და მიიღო ის შედეგი, რომელთაც მე პირადად ყმაყოფილი არა ვარ. თუ ქსელში ჩვენ დავაკვირდებით კონფლიქტებს, სოციალურ ქსელში კონფლიქტებს, რომელიც ამ პარტიის მხარდამჭერებს შორის არის მიმდინარეობს და ეს ვთქვათ მთელი ცხოველი დაპირისპირება ერთმანეთში, ჩვენ დაგვრჩება შთაბეჭდილება, რომ დღეს ამ პარტიაში ორი გუნდი არსებობს, არანაირი დავით ბაქრაძე, არამედ ორი გუნდი, ეს არის მიხეილ სააკაშვილი და მისი მომხრეები და გიგა ბოკერია და მისი მომხრეები. თქვენ დაადასტურებთ ასეთი ორი ლიდერის, ორი გუნდის და ორი გუნდის არსებობას? ძალიან საინტერესოა, რომ ასე ვთქვათ, ანუ პირამიდული სქემა, ანუ იმ შემთხვევაშიც, როდესაც რაღაცა უფრო ფართოვდება, მაინც პირამიდული სქემა, ანუ ისევ გინდათ მოძებნოთ რაღაცა პირამიდა და თავში ჩაუყენოთ, თავში ჩაუყენოთ რა ხდება, კარგად ახსნათ მაყურებლის უნდა, თქვენ მართლა მთავარი ოპოზიციური ძალა ხართ მომავალ პარლამენტში და ის რომ ვიღაცამ დღეს თქვას, რომ ანუ დავით ბაქრაძე არის, ასე ვთქვათ, რაღაც არ არის მნიშვნელოვანი ფიგურა. დავით ბაქრაძე არის პარტიის ლიდერი, ის არის პოლიტიკური საბჭოს თავმჯდომარე, ის არის პირველი ნომერი და გამარჯვების შემთხვევაში ის იქნებოდა
Parlamentis tavchdomari. Dghes chven qvas faktobrivat realurat as tvat sheileba ikhos gamarjvebuli politikuri gundi romsas ar dausakhelebia vin ikneba parlamentis tavchdomari. Es daakhlobit a igive ari rom tsakhvide kortsulshi da arachveno arachveno sadats sidze anis kho ari tso avos kho tamada sidzevinari arachven. Anu amiton es aris martsla paradoksuli. Natsional mozdraoba aris არის პოლიტიკური დასავლური ტიპის პოლიტიკური ძალა, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური ფიგურები არსებობენ. ეს არის ბოკერია სააკაშვილად არის ხო? და დღეს ჩვენ შემოგვემატენ ადამიანები, მე დავასახელებ ათეულს და ამ ათეულიდან არ არსებობს მეორე ხარისხოვანი ლიდერები. კარგი. და ბოლო შეკითხვა მაქვს ასეთი მიხელ სააკაშვილის ბოლო აქტივობას ხელში. ხო, და ეს სხვათაშორის არის ყველას დამსახურება, მათ შორის მიხელ სააკაშვილის. ბატო სერგო, მიხელ სააკაშვილის ბოლო აქტივობა ქსელში 7 საათის წინ არის ასეთი მგონი ხმის მიცემის დასრულების შემდეგ. ზოგიერთი ადამიანი ერთმანეთთან საქმის გარჩევის ნაცვლად მტკიცებულებების სისტემატიზაციით, რომ დაკავებულიყო ყველა რეგიონში დავამტკიცებდით მასობრივ გაყალბებას. ზოგიერთი ადამიანი ერთმანეთთან საქმის გარჩევის ნაცვლად. თქვენ ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს ხედავთ ამ ფრაზის ადრესატად და მას დათაგული ყავს ლევან ვარშალომიძე და მისი ვიდეო აქვს გაზიარებული, რაც ნიშნავს, რომ ის ასეთად არ მიიჩნევს მაგალითად ლევან ვარშალომიძეს, რომელსაც მოუგროვებია რაღაც მტკიცებულებები და სხვათა შორის ის სააკაშვილის პოზიციის თანხვედრი იყო ვარშალომიძის პოზიცია პარლამენტში შესვლასთან დაკავშირებით. მიკითხავს ეს განცხადება? ხო, სადღაც შეიძლება ნაკლები მტკიცებულება, სადღაც მეტი. მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ბევრი მტკიცებულება იმის დასადასტურებად ყველა რეგიონში, სხვათა შორის, რომ არჩევნები ჩატარდა ძალიან დიდი დარღვევებით და ამ მიმართულებით მუშაობდა, სხვათა შორის, როგორც ადგილზე მუშაობდით, ისე ცენტრალური ოფისი მუშაობდა და ყველა დარღვევის შესახებ ჩვენ ვაწვდიდით, ასე ვთქვათ. ანუ ეს საყვედური თქვენს პარტიას არ ეკუთვნის თუ ამას საყვედურად წარმიიჩნევთ? ანუ ადგილას რაღაც ადგილას შესაძლებელია ყოფილიყო გაცილებით მეტი, ну ეს ჩვეულებრივად არის ხოლმე, როდესაც შესაძლებელია რომელიღაც ადგილას შეიძლება მიხელს აქვს რაღაც ინფორმაცია, რომ ყოფილიყო უფრო მეტი ინფორმაცია დარღვევის შესახებ, ვიდრე ეს ახლა ამ წუთში არის. კარგი, დიდი მადლობა ბატონ სერგო, წარმატებას უსურვებ, გისურვებთ და დავალოდოთ. ორი სიტყვა მინდა თქვა იმის გასაცნობიერებლად, თუ მართლა ის წინაშე დგავართ დღეს და რა პრობლემა არის, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ დღეს მეორე ტურის წინ არის სრულიად სხვა რეალობა. საქართველოს უნდა გააცნობიეროს, რას ნიშნავს ერთი კაცის საკონსტიტუციო უმრავლესობა და რა შეიძლება მოყვეს ამას. მაგალითად, ქუთაისმა საპარლამენტო დედაქალაქის სტატუსის და პარლამენტის ნაცვლად შეიძლება მიიღოს ნარჩემაშვილი. ანუ არჩევანი არის ნარჩემაშვილსა და პარლამენტ შორის. და ასე შემდეგ შეიძლება სადა გიგიწერეთ ხო? არა, არჩევანი არის ნარჩემაშვილსა და პარლამენტ შორის. და რა შეიძლება იმას რომ სხვები ან განსხვავებული ან სხვა პარტიები დაუჭერენ თუ არა ხარს აქ საქმე, მარტო სხვა პარტიებში რომ მართლა უნდა მე ვფიქრობ რომ და სხვანაირი მოწოდება და ეს მოწოდება ჩვენ გვესმის, აქ არის საუბარი იმას რომ შესაძლოა ჩვენ დავდიოდით კარდაკარ და მართლა ხვდებოდით ამ მომჩეველს, აქ არის საუბარი იმ ადამიანებში რომ ვინც გვეუბნებოდნენ ქენი ამორჩევლები ვართ და ძალიან დიდი ნაწილი იყო ამორჩევლებისა, რომლებიც იყვნენ კეთილ განწყობილები. როდესაც ჩვენ შევდიოდით პარლამენტში და დღეს ვამბობთ, რომ ჩვენ პარლამენტში უნდა შევიდეთ, ჩვენ არამხოლოდ ჩვენი ამორჩევლის ულზე შევდიოდით, თუმცა ესეც მნიშვნელოვანია, არამედ უამრავი ძალიან დიდი ნაწილი საზოგადოების არის კეთილ განწყობილი ჩვენს მიმართ და ოპოზიციურად განწყობილი ხელისუფლების მიმართ. ამიტომ მეორე ტურის წინ არის სხვა რეალობა და მე მგონია რომ დიდი მადლობა ბატონ სერგო, მადლობა სტუმრობისთვის და ჩვენ ამაზე რა ტიპის გამოწვევები არსებობს, მათ შორის როგორ პირობებში უნდა იყოს მეორე ტური, ვისაუბრებ ჩვენ შემდეგ ბლოკში რეკლამის შემდეგ.